გამარჯობა, ეს არის 3D Max-ის ვიდეოგამოფრენილი ნომერი 8. ამ ვიდეოგამოფრენილში ახსნით კიდევ რამოდენიმე იარაღს, რომელიც გამოგვადგება მომავალში. მაგალითისთვის შევქმნით რაიმე ცილინდრი. და გადავატრიალოთ 90 გრადუსით. ეხლა ჩვენ თუ გვინდა, რომ სიმეტრიულად გადავატრიალოთ ეს და სხვა პოზიციაზე დავაყენოთ, ეს შეგვიძლია გამოვიყენოთ rotate იარაღით. მაგრამ თუ გვაქვს საერთოდ რაიმე მოდელი სადაც გვჭირდება რომ იგივე გავაკეთოთ უცნაური პოზიციიდან, მაგალითად აი ესეთი პოზიციიდან, ამას ვერ დავატრიალებთ იგივენაირად ნივთის გარშემო, ანუ მხოლოდ აი ესე ვტრიალებთ ეს ცილინდრის ფორმის მიმართულებით. ეს რო გავაკეთოთ, ამისთვის არსებობს აი აქ ჩამოსაშლელი მენიუ, აქედან შეგვიძლია ვირჩიოთ local. Standartულად თვითონ view-ზე დაყენებული, view და world-ი თითქმის ერთი და იგივეა. და როდესაც local-ზე გადავიყვანთ, ხედავთ, რომ ეს გიზმო, ანუ სფერომ შეიცვალა ფორმა. view-ზე თუ სხვა მიმართულებით იყო და ტრიალისთვის არაფერი არ მოსდიოდა, როდესაც local-ზე გადავედით, დაემთხვა ის ჩვენი მოდელის მიმართულებას. როდესაც აი ამ ხაზით დავატრიალებთ, ის თავისი ღერძის გარშემო დატრიალდება. ეს გამოსადეგარია, როდესაც სხვადასხვა მოდელებისგან შედგება ჩვენი მოდელი და აქვს პატარა ნაწილები, რომელზეც გვინდა მუშაობა, ისე რომ სხვა პოზიციები არ შეიცვალოს ჩვენ მოდელს, მხოლოდ ერთი მიმართულებით დატრიალდეს. პირველი არაღი ეს არის, ანუ გამოსადეგარია ძალიან ეს თუ იცით, ამის გარეშე ბევრი პრობლემა შეიძლება შეიქმნას. შემდეგ არის, მაგალითად, რამოდენიმე მოდელი შევქმნათ. მაგალითად, ყველა ზომაში გადდება, რომ გვინდოდეს ერთდროულად, შეგვიძლია ყველა მოვნიშნოთ, ავირჩიოთ scale tool და გავზარდოთ. მაგრამ პრობლემა ის არის, რომ პოზიციაც ეცვლებათ, ანუ ერთნაირად იზრდებიან ცენტრის მიხედვით, ანუ 3D Max-ი ავტომატურად გამოთვლის მათ ცენტრს და ისე ზრდის ამ ნივთებს. მაგალითისთვის, ერთი ცალი ნივთი რომ მოვნიშნო და ისე გავზარდო, პოზიციას არ ეცვლით. თუ გვინდა, რომ თითოეული გავზარდო ერთნაირად, ისე რომ პოზიცია არ შეიცვალოს, სათითაოს მაგიერ შემიძლია ყველა მოვნიშნო და აი ამ იარაღით დაბლა ავირჩიო პირველი. სტანდარტულად, როდესაც ერთ მოდელს ვირჩევთ, პირველი ისედაც არის არჩეული use pivot point center, ანუ ღერძის ცენტრი ავირჩიოთ და ისე იზრდება მოდელი. მაგრამ როდესაც ყველას ერთდროულად ნიშნავთ, ავტომატურად გადადის ეს მეორე იარაღზე, რომელიც არის use selection center. რაც ნიშნავს მონიშნული ცენტრის გამოყენებას, რის გამოც ხდება, რომ პოზიციას უცვლის, როცა ამ იარაღს ვიყენებთ. მოძრაობის დროსაც იგივეა. მაგალითად, ეხა, რადგან ცენტრს იყენებს, ყველა ამ ცენტრის გარშემო მოძრაობს და თუ ავირჩევთ ისევ იმ პირველ იარაღს, რომელიც არის use pivot center, მიუხედავად იმისა, რომ ყველა მონიშნულია, თითოეული საკუთარი ღერძის გარშემო იტრიალებს ისე, როგორც ერთ მოდელს გავამოძრავებთ. იგივე მოქმედებს, რა თქმა უნდა, scale იარაღის შემთხვევაშიც. ეხლა არის არჩეული მეორე იარაღი, უკან დავაბრუნოთ, თუ ავირჩიოთ აქაც პირველს, თითოეული გაიზრდება ზომაში ისე, რომ პოზიციას არ შეიცვლის. მაგალითისთვის, ეხლა გადავხედოთ იმ იარაღებს, რაც გვახსნილი გვაქვს, რომელიც არის ერთ-ერთი არის effect pivot only და მეორე align tool-ი. პირველ რიგში რაიმე ცილინდრი შევქმნათ. შრიფტით, ეხლა ვადიდებ ზომაში და რო ვუშვებ დავაკოპირებ. ამას გადავეყვან editable polish-ში. ავირჩევ ზემოთა და ქვემოთა მხარეს control-ით. ავირჩევ insert, სადაც შეინჩოცა. ორივე ისევ მონიშნულია და შემდეგ bridge. ეხლა გვაქვს ორი მოდელი. ერთი არის მეორის გარშემო. დავუშვათ მე მინდა ამის ტრიალე. ჩვეულებრივ დაიწყებს ტრიალს მის გარშემო. და ეს კი თავისი ღერძის გარშემო. მაგრამ თუ გვაქვს რამოდენიმე მოდელი, მაგალითისთვის გამოვყოთ ეს სხვადასხვა მოდელებად, მაგალითისთვის მოვნიშნოთ ესე. F4 ჩავთვალოთ, რომ გაგვეძლოს პროცესი. შეგვიძლია დავშალოთ ეს. და თითოეული მოდელი გამოვყოთ detach. Რა თქმა უნდა, ეს გრძელი გზა, უბრალოდ არ არის უცნობი თქვენ იგივე გააკეთოთ. Შეგიძლიათ უბრალოდ მოდელები შექმნათ. Ეხლა გვაქვს ბევრი მოდელი. ცალკეა თითოეული. მაგრამ ყველას აქვს პივოტი ცენტრში. ამიტომ ჯერ პივოტი გავასწოროთ. ამისთვის დავაჭიროთ center to object და იგივე გავაკეთოთ ყველაზე. შეგვიძლია გავთიშოთ ეხლა. მაგალითისთვის ეხლა რო დავატრიალოთ ეს, ჩაოლები ვიტრიალებს რა თქმა უნდა. გარშემო რომ მოვნიშნოთ. ეს გავთიშოთ alt-ით. ისინი რომ შემოვატრიალოთ, თითოეული დაიწყებს თავისი ღერძის გარშემო ტრიალს. აქ თუ ავირჩევთ მეორეს გამოთulis ცენტრს და ის იტრიალებს, რაც სწორია, იმას აკეთებს, რაც გვინდა. მაგრამ იგივეს გაკეთება შეგვიძლია შემდეგნაირად პივოტი მთლიანი მოდელის ცენტრიდან ამ კონკრეტული მოდელის ცენტრში გადმოვიტანეთ. ეხლა საპირისპირო უნდა გავაკეთოთ და ის როგორ გავაკეთოთ. მაგალითისთვის ისევ ავირჩიოთ effect pivot only, უნდა ავირჩიოთ align tool-ი, გავააქტიუროთ, აირჩიეთ alt a, ან გააქტიუროთ ეს იარაღი და აირჩიეთ ის მოდელი, რომელზეც გვინდა რომ პივოტი გადავიტანოთ. ეს რო არ იყოს ჩართული, მთლიანი მოდელი გადავიდოთ ამის პივოტზე, მაგრამ ვინაიდან ეს ჩართული გვაქვს, მხოლოდ პივოტზე მოქმედებს ეს მოძრაობა. და პივოტი გადავა ამ მოდელის ცენტრზე. ამ შემთხვევაში ცენტრი გვაქვს, უნდა ავირჩიოთ pivot point-ი და ყველა მიმართულება, რა თქმა უნდა, რომ ცენტრში დაჯდეს. შეგვიძლია ყველაფერი ორიენტაციაც მოვნიშნოთ. და ოკეი. ეხლა ამის pivot-ი გადავიდა აქ. შეგვიძლია ეს გავთიშოთ ეხლა. და ეხლა ეს რატო გავაკეთეთ? მაგალითისთვის ამის ტრიალი რო გვინდოდეს ეხლა. ავირჩიოთ ეს და მის გარშემო დაიწყებს ტრიალს. ანუ ეს ტექნიკა გამოსადეგარია, როცა ისეთ კომპლექსურ მოდელს ვაწყობთ, რომელსაც აქვს გარშემო მოძრავი მექანიზმი. რა თქმა უნდა, ეს იარაღი ახსნილი ქონდა, უბრალოდ ესეთი მაგალითი განახეთ, რაში შეგვიძლია ამის გამოყენება. მაგრამ ამდენი წვალების მაგერ შეგვიძლია ერთი რაღაც გავაკეთებინა უბრალოდ. მაგალითისთვის თუ გვინდა რომ მოდელები ერთი სხვა მოდელის გარშემო დავატრიალოთ, აი მაგალითად სხვადასხვა მოდელები შევქმნათ. ეხლა გვაქვს რამოდენიმე მოდელი ამ ერთი მოდელის გარშემო. თუ გვინდა რომ ამ მოდელის გარშემო დანარჩენები ვამოძრავოთ, აი წარმოვიდგინოთ რომ ეს ცენტრი არ არის, მაგალითად ამას გადავიტან სადმე. ეხლა ყველა რომ მოვნიშნოთ ეს დავატრიალოთ, ცენტრი არ დარჩება ეს, ანუ ამის გარშემო არ იტრიალებს ამ მოდელის გარშემო. ამიტომ შეგვიძლია შემდეგი რაღაც მოვიმოქმედოთ. შევიდეთ view reference coordinate systemში და ავირჩიოთ pick. და ავირჩიოთ ის მოდელი, რომლის გარშემოც გვინდა რომ სხვა მოდელებმა იტრიალოს და დაეწერა ჩვენი ცილინდრის სახელი. ცილინდრი 01. ყველა რომ მოვნიშნოთ ეხა და რა თქმა უნდა alt-ით გავთიშოთ ცილინდრი, რადგან მის გარშემო ტრიალებს ყველაფერი. აქ თუ გვაქვს არჩეული ეს ცილინდრი, ტრიალის შემთხვევაში მის გარშემო დაიწყებს ყველა მოდელი მოძრაობას. ანუ ასე შეგვიძლია ერთი მოდელის გარშემო სხვა მოდელები ვატრიალოთ. ისე რომ არ შევცვალოთ არც ერთ pivot point-ი. ეს ყველა იარაღი გამოსადეგარი და დროთა განმავლობაში მოდელირების დროს დაგვჭირდება და ვახსენებ, რა დროს რა გამოვიყენოთ. ამიტომ ეს ყველაფერი დავიმახსოვროთ, ჯობია. პრაქტიკაში გამოიყენეთ სხვადასხვა მოდელებზე სამუშაოდ და ადვილად დამახსოვრდებათ. თუ ეს ვიდეო დაგეხმართ, აუცილებლად მოიწონთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალში ხვდებით.